profesia da ძალიან რთულია პროფესიის არჩევა, იმიტომ რომ ეს არც თუ ისე დიდი გასაკეთ განსხვავდება თქვენა და მეცხომზე არჩევანის გაკეთება. Სწორედ ამ დროს თავი არის რომ შეიძლება იყოს რაღაც კარგი პროფესია, რომელიც არის მიჩქმაური, რომელიც ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს და ვერ ავიჩიოთ სამწუხაროდ შემდეგ გავიდო და ამაზე გული დავწერ. Sora, am putut, ce am putut să mă ocup de profesia mea, Convenție, ceea ce urmează. S-a zis, organizația este mega bună, reglementată, convenție, romanism, dar uite, tot ce s-a spus, e foarte bine. Rata specificului, în toro, ai văzut să spui, asta e bine, zbau, vreau, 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 I am დიდი პერიოდის განმავლობაში თქვენ ასევე მოგიწევთ იმ ეკიპასთან ერთად მუშაობა, რომელიც არის სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები დაკომპლექტებული და უნდა მიეჩვიოთ, რომ რამდენი ადამიანი, რამდენი არის ამდენ თავისებურებაა და ეს ყველა განმავლობაში უნდა მიეჩვიოთ. მაგრამ ამავდროულად არის ძალიან საინტერესო. რა, თქვენ რომ მე ვარ 26 წლის და მე შემიძლია ვთქვა, რომ 26-ი არა 260 ქვეყნის 260 სპორტში ვარ შესული, ყველა ქვეყანას გავსმობი ვარ ამ ქვეყნის კულტურას, ეს ადამიანებს ძალიან საინტერესოა და დამერწმუნდა. Da, სხვადასხვა ზაიმ მიზეზების გამო ძალიან მალე გადის ის დრო, რასაც თქვენ გადაარებთ კენზე. მაგრამ არის რთული, რთული არის იმიტომ კიდე რომ თქვენ მოგიზეთ არამხოლოდ თქვენი პროფესიის შესრულება, არამხოლოდ თქვენი ფუნქცია მოვალეობების შესრულება, ამიტომ თქვენ მოგიზეთ ამასთანავე გარემო პირობებთან შებრძოლება, უნდა კინახეთ ის შტორმები, იქ არის ადამიანური ფაქტორები, რომელსაც თქვენ შებრძოლოთ, რომელიც უნდა გაითვალისწინოთ და ყველაფერი ამასთან ერთად გადავიდეთ საფრთხეში, უნდა ჯანმრთელი რომელიც რომელზეც თქვენ იქედა ნერვიულობთ, ისინი კი აგეთან აქედან პრეზენტებს. ფარაჩი ხება მაღალანას გაუბრუნდეთ. ამასაც გაუბრუნდეთ ხაზი, იმიტომ რომ ყველას ძალიან აინტერესებს ფოკუსთან დაკავშირებით დაწუნებული ვარ. რაც ხება ფოკუსად გაუხედავთ მას, მაგალითად მომიყვან ვის, მაგალითად ჩვენ ჩემ თავს მე ვარ დამწკები, ესე ვთქვა, ანუ არა ვარ მაქსიმალურად ზერტი დასული, რასაც ქვია კაპიტანი, ანუ უფრო გასაგებად ვთქვა პრეზიდენტი გემზე. Ანუ ის არის სრულუფლებიანი პრეზიდენტი, რომელიც ასრულებს რომ მის ქვეშემდგომ გასულებულ მას, რაც ასასეთის ეკონომიკის კაპიტანი. საშუალოდ მის ხელფასი მაგალითისთვის მოვიყვან ვის, ჩვენი საზღვაო ტრანსპორტ სააგენტოს უფროს, რომელიც არის შორეულ-ნაოსნობის კაპიტანი ასევე, ეს არის ბატონ მამუ კახალაძე, ალბათ მე ზუსტად არის, მაგრამ როგორც საშუალოდ მეზღვაურის ხელფას კაპიტნის არის დაახლოებით 15 დოლარი. მაგონი არა? მინდა. მინდა, უფრო მინდა. Ahora
გავაგრძელოთ. ანუ 2013 წელს ნოემბერში 23 ნოემბერს ჩვენ გრანდიოზოდად გადავედი ფეციაშამი მეზღვაურების სერტიფიკატები აღიარა ევროპის თითქმის ყველა ქვეყანამ. თქვენ როდესაც იქნებით მომავალს დათავრებული მეზღვაური შეგეძლებათ უპრობლემოდ დასაბრუნდეთ ევროპის ყველა დროშის ქვეშ და მიაღწიოთ მაქსიმუმს, ანუ გახდეთ კაპიტანი. ხო, რაც შეიძლება ჩვენს ქართულ დროშას მინდა გახარდა გითხრათ, რომ ისიც ივლისის ქვეში უკვე შავისიდან გადაინაცვლეთ ჩვენ აღარავის სავსეაში. ანუ გვაქვს წინსვლები, ვაგრძელებთ ამ წინსვლებს და ეს ყველაფერი წინსვლა აისახება თითოეულ მეზღვაურზე, კითხვებს გატოვოთ, კითხვებს დასმოთ და აი ბოლოსკენ გაგიგნებით, რომ ყველამ გავსვით ჩვენს თემასთან კითხვას გასაჭირო. Da, nu, ca droșa de gada uită teția și vădă și droșa de gada uită spate șau și da, vă au simțul lăbiu, nu pot simțul lăbiu, dar e scoală la peria, e să agăpa titlul urmă, zi vau zi, întotdeauna, ai vreau de nimeni să vezi, nu ești gamuci, dar tau i-a mâi de-a sacma, dar e scoală problema rău, zi, dar ce am certificat să arăbnă la chiar, dar e stragă, nu am nevoie, vădă și mai rău, că zi, sobit, pe dihit, ce am un dien, are mulți oameni, fobi, cartul meu zvau rău, are din din mod fonebi, dar chide el fobus, nu fasol, gogonui, bo, șegit, le gafte, nu zvau rău, șegit, gafte, capit, nu-mi da, mă găsim, ce aș vrea, vă uită, mă ca să apă, e scala, e. Საზღვაო სასწავლებლები, ანუ რა თქმა უნდა, გავუსვა ხაზი. საქართველოში, მაგრამ ხელოვნებაში მოხდა ბათუმი, არის სამი საზღვაო სასწავლებელი. პირველი ეს არის ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია და არის ასევე ორი კერძო სასწავლებელი, რომელიც წარმოდგენილია ერთ-ერთ მათგანი, არის ნავიგაციის სასწავლო უნივერსიტეტი და ბათუმის უმაღლესი საზღვაო საინჟინრო სასწავლებელი. რაც შეეხება საზღვაო აკადემიას, რომელიც მეც დამთავრებული მაქვს პირადად, ამასა და გავშლებული შემდეგ უკვე ბათუმი აბდული აგიხსნით, მე ამაზე დროსა და აღარ დავკარგავ, მაგრამ თითოეულ მათგანში ჩვენ როგორ მოგვდეთ და გავიაროთ ეროვნული გამოცდები, როგორც თითოეულ სხვა პროფესიაზე პირიცხებით სწავლობთ, სწავლის პერიოდში ვიღებთ 12 თვიან პრაქტიკას, ანუ თვითონ სასწავლებელი დაგვასაქმებთ ჩვენ 12 თვე ვიქნებით აქედან, შეიძლება იყოს 1-6 თვე შიდან გავსნობაში ჩართულ გემებზე, ანუ ცოტა ნაკლები ტონაჟის გემებზე და ისეთებზე, რომელიც არ გადის შორეულ ნავსნობაში და მეორე მათგანი იქნება აუცილებლად ჩართული შორეულ ნავსნობაში ყოველ გემზე. აი ამის შემდეგ ქვემო ჩამოთვლილი გვაქვს ჩვენ საზღვაო სასწავლო სათვლელი ცენტრები. რა არის საზღვაო სასწავლო ცენტრი? სწავლის პერიოდში თქვენ გაივლით სხვადასხვა კურსებს, მაგრამ როდესაც დაამთავრებთ ამ სასწავლებელს და იქნებით უკვე ჩამოყალიბებული მეზღვაურები, მაინც ყოველ 5 წელიწადში ერთხელ თქვენ მოგიწევთ გაიაროთ სათვლელი კურსები. რა არის სათვლელი კურსი? ისიც რა, გარდა იმისა, რომ თქვენ გემზე მოგიწევთ თქვენი პროფესიის შესრულება, თქვენი ფუნქციონალობის შესრულება, არ უნდა დაგვაგვიზეს, რომ უმეტნა დაგვეპარა, რომ ის დაგვეპაროს და იქ ელემენტარული ხანძარი აღმოჩნდეს, ჩვენ ვერ დავრეკავ სამაზრს და ვერ მოდით ჩააკეთოთ. ამ იმეროცუდან გაგვიხდეს, ჩვენ ვერ დავრეკავ სასამართლოს და ისევ ვერ მოვა და ვერავის ვერავის ვერავის. ანუ ჩვენ ვართ ეკიპაჟის წევრებმა ხელდობაში, ჩვენ ვართ იქ მექანზე, ჩვენ ვართ იქ ერთმანეთის სამყარო და ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიცოდეთ კერძო რაღაც კურსები, რომელიც ასევე საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ არის ჩამოყალიბებული და რამოდენიმე მაგალითად ერთ-ერთი არის ეს სამდროლის კურსი, მეორე პირადი გადარჩენის კურსი და აი ამ კურსების გავლა ევალება კაპიტანსაც, ყველა კონცეფციაში ერთხელ მეზღვაური ჩამოდის, გადის აი ამ კურსებს იმ სასწავლებლებში, რომელიც ჩვენ ჩამოთვლილი გვაქვს, რათა არ დააუვიდეს ის რაც სპეციფიკური მომენტები, რომ მეზღვაური არ არის ექიმი, მაგრამ უნდა იცოდეს ის დაკავშირება ამ პროფესიასთან დაკავშირებული ის მინიმალური, თუ როგორ გადაუხვას მის მეგობარს, სისხლი ან როგორ გაუზომოს ამას, ესეც ის გემი გახდება ცუდად. აი ამი არის დანიშნულება არის ის სატრენო სასწავლო ცენტრების ჩამოვლობის ჩამოყალიბების ჩვენ ახალობს. კიდე ერთ სლაიდი გადავიდეთ. აი, როდესაც დავამთავრებ საზღვაო აკადემიას და როდესაც სასწავლებლებს აი, როდესაც გავვლით ტრენინგ ცენტრებში კურსებს, რომელიც არის სავალდებულო ჩვენ წავიდეთ გემზე, ამის შემდეგ ჩვენ ვიძახებთ საზღვაო ტრანსპორტის აგენტოში და მოგესალმებით კვალიფიკაციის სერტიფიკატი. სწორედ ეს ამ სერტიფიკატზე იქნება აღნიშნული ის, თუ რა კურსი გაქვთ თქვენ გავვლით და რო ეს კურსი თქვენ წარმატებით გავვლით და შეგიძლიათ შეასრულოთ ის მინიმალური მოთხოვნები, რასაც ეს კურსი ითვალისწინებს. ეს არის აი იმ ახალი სერტიფიკატის ნიმუში, რომელიც საზღვაო ტრანსპორტის აგენტო ჩამოყალიბა, რომელსაც ხაზი გაიცვა სოფლიოში და იყო, რომ ეს არის ერთ-ერთი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სერტიფიკატი. ამის შემდეგ ჩვენ ერთ-ერთი არის კომპეტენციის სერტიფიკატი. ეს არის უკვე დამადასტურებელი იმისა, რომ თქვენ ხართ თანაშემძე, თქვენ ხართ კაპიტანი, ანუ აქ იწოდება თქვენი წოდება, თქვენი წოდება, ეს არის აღიარებული ყველა თითოეული ქვეყნის მიერ და ეს ადასტურებს იმას, რომ თქვენ ხართ ჩამოყალიბებული მეზღვაური და აქვე უბრალოდ ერთი სლაიდი გავაკეთე დამცავ მექანიზმებს, რომელიც ასევე ჩვენ საქართველოს დავნერგეთ, დავაკეთეთ და ხაზი გაისვა სხვა ქვეყნების მიერ, ამიტომ მინდოდა რომ წარმოდგენა ქონოდა. და შემდეგ მეზღვაური სიგნატი.
მეც ორწინარ არის ეს, ანუ ყველა ზოგი პასპორტი რომელიც უნდა გადავკეთო ჩვენ საზღვარი და დამატებით ყველა მეც ვაუს აქვს. მეც ორი სიგნაკი რომელიც თან დავაგშიმით, ოდესაც შედის აი მეორე ახალ ფორმებში, ოდესაც გემი შედის და რაც არის დამადასტურებელი იმისა, რომ ის არის მეც ორი და მას 17 კითხვებისგან თავს იკავებს თითოეული წარმომადგენელი რომელიც მის მიმართ. კიდევ ერთი გადავიდეთ ამ რომ და აი აქ ჩამოყალიბებული გვაქვს საერთოდ საზღვაო სივრცეში არის ორი BMS საერთოდ არის ორი გამოყენება, ეს არის საგემანი გამოყენება და სამანქანო გამოყენება. საფონხაც ცოტა ისეთი ისეთი სტაბილიზება აქვს, ანუ შექმნილია ხალხს სამანქანო გამოყენებას გულისხმობ რომ ძველ ფილმებში მეც მაგ ნაკურები რომ აი დგას მეტაური და იქნებს დიდ მათრახს და ისინი ნიჩნებს იქნებ, ანუ ნიჩნებს ატარებენ და ყველას გონია რომ ესაა სამანქანო გამოყენება. დამისმუნეთ გეონდები და ეს სამანქანო გამოყენებაში უფრო ისმენებენ ვიდრე ზენი. რატო? იმიტომ რომ სამანქანო გამოყენებაში არის ერთი უფროსი მექანიკოსი, ის არის ამის პროექტის მთავარ დანიშნულებადი რომ გემის მთავარი ამძრავ მექანიზმი არ გამოიყენოს. და ყველაფერი ეს ისე განვითარდა ეს ქვეყანა და მსოფლიო რო ყველას რო არის გადასული ფლეკებზე, არავის ავიწევს იქ ჩასვლა და რაღაც იმ ნიშნების ტრიალი არ არის მაგრამის ტრიალი. ამიტომ შეგიძლიათ დაიუკროთ როგორც კაფე როგორც კაპიტანი ასე უფრო მექანიკოსი აცხობაში განსხვავება არ არის ფუნქცია მოვლებას ეკუთვნება და ორივე მაგალითი არის გემზე შეიძლება ითქვას რომ ყველეთ ყველაზე მაგალი წარმოადგენელი გამიცხადება. არ დავუნდეთ ერთი თუკან ეხლა რამე და რა აღმოჩნდა საერთოდ როდესაც ჩვენ ხდებით მეზღვაური შეგვიძლია გავხდეთ რამოდენიმე გზას რაც გულისხმობ ამაში ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ იგივე კაპიტანი მცირე ტონაჟის გემზე და მაღალი ტონაჟის გემზე ამ შემთხვევაში თითოეულ მაგალითს გავლოს მე არ დავისგე მინდა გთხოვოთ რომ მარცხენა კუთხეს მივაქციოთ ყურადღება სადაც დაჩვენები გვაქვს ის გზა რომელიც უნდა გავიაროთ ჩვენ როდესაც მინდა გავხდეთ შეუზღუდავი რამოსნობის იმპონე მეზღვაური და მინიშნებული გვაქვს რომ არ როდესაც დავთავრებ საზღვაო აკადემიას ჩვენ გავიდეთ ფორმალურ პრაქტიკას და მაშინ გადავალთ უკვე ერთი ნაბიჯი ზემოთ და გავხდებით მესამე თანაშემწე. ის მომენტეს ის სერტიფიკატი რომელსაც გასცემს საზღვაო ადმინისტრაცია საზღვაო სააგენტო არის მესამე თანაშემწესა და მეორე თანაშემწეს ერთობლივი სერტიფიკატი. ანუ თქვენ თუ გავხდებით მესამე თანაშემწე თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე შეგიძლიათ ავტომატურად გადაინაცვლოს მეორე თანაშემწეზე და ხოლოდ ამის შემდეგ თქვენ დაგჭირდება თქვენ თქვენი პრაქტიკიდან დაფორება და იქნებ უკვე უფროსი თანაშემწე ანუ კაბინის მარჯვენა ხელი და კაბინის მარჯვენა ხელიდან უკვე რომ დაგჭირდება დისოფოქმეფიანი პრაქტიკა და თქვენ გახდებით შეუძლებავი შორეული მომსწრომში ყოფი კაპიტანი. კიდევ სლაიდი გადავიროთ გადავიდეთ და ეხლა შევეხოთ სამანქანო გამოყენება. სამანქანო გამოყენებაში ზა არის ერთი, ანუ ვიცქოთ ყველაზე დაბალი წერტილი და რასაც კადეც ეძახიან, ანუ ანუ კურსანტს გემზე მასევალება იმ თეორიული ცოდნის ჩვენება და პრაქტიკაში მოყვანა რაც მანამდე ამ 4 წლის განმავლობაში შესაძლოა სასწავლებელში და აი ამის შემდეგ უკვე ეს გადადის ერთდება რამოდენიმე წლის შემდეგ მეოთხე მექანიკოსი, მესამე მექანიკოსი, მეორე მექანიკოსი და საბოლოო ჯამში ადის უმაღლეს ეფექტზე ეს არის უფროსი მექანიკოსი. კიდე ერთი პროფესია ეს არის ელექტროოფისერი. ელექტროოფისერი არის ისევ სამანქანო გამოყენებას ეხება, მაგრამ არის უფრო კერძო თქმა, ანუ ეს არის ის პროფესია, რომელსაც თქვენ რეგულარულად უფროს მექანიკოს მაგრამ ეხება თქვენი პროფესია და მიახსენეთ მაქსიმუმს ეს არის უფროსი მექანიკ უფროსი ელექტროტექნიკოსი, რაც აი ბოლო წერტილამდე თქვენ დაგჭირდება საერთო ჯამში 12-იანი პრაქტიკა, 12-იანი ცურავის ნაოსნობის სტაჟი და ამის შემდეგ უკვე ფერმით გეწოდება როგორც ელექტრო ტექნიკოს ოფიცერი. ერთი სიტყვა, ეს არის ის გზა, მე დროს აღარ დაგაკეთე ხა მინდა რომ გადავწერო სიტყვა შორული რაღაცნობის კარტას ასე და დივიზიის ქიშვის, მაგრამ მე გეტყვით რომ ის რასაც ჩამოვაყალიბეთ არც ის ერთმულია, კიდევ რა გაუსმო რომ არის ძალიან საინტერესო და ძალიან საამაო პროფესია, მე თვითონ ვარ მეზღვაური და მე ვარ ამაყი, იმიტომ რომ ვარ მეზღვაური, ბიზნესი არის ამის ისა რომ მე ვარ შეძლებული ძლიერი, ამ თითოეული შეძლებული ადამიანის უკან გას შეძლებული ოჯახი, ხოლო ეს შეძლებული და ძლიერი ოჯახები არის საწინდარი იმისა რომ ქვეყანა იყოს ძლიერი. სწორედ ამიტომ მე ვარ ამაყი რომ ვარ მეზღვაური და მოგიწოდეთ თქვენ რომ გახდეთ მეზღვაური და ეკავით ჩამოყალიბებული ძლიერი ადამიანი.